აი მე ამიმედო, მე მგონი მართლა მოიყვანა ხალხო კლიენტი. კლიენტი. ფუნქციებს და კლიენტი მოვიყვანე. ვუთხარი რომ საუკეთესო ბურგერი გვაქვს ჩვენ. თავიდან არ ვშიავ, მაგრამ რო ვუთხარი, დიდი ფურგონი ყავს მეთქი, ეგრევე წამომყვა. გამარჯობა. გამარჯობა. ეს რაღაც ახალი საბურგერია, ხო? კი ბატონო. გვაქვს კლასიკური ბურგერი, ორმაგი ბურგერი, ვეგანური ბურგერი დაემატება მალე, აი. ლიცენზია თუ გაქვთ? რა ლიცენზია? მე ბატონო მერიის ზედამხედველობის სამსახურიდან გაწუხებ და ზოგადად კვებითი ობიექტი რო გინდა რომ გახსნა ლიცენზიაა საჭირო გაქვთ? მერიის? ამ დრომდე მუშაობთ თქვენ? ლიცენზია არა გაქვთ? იცით რა, ჩვენ ვართ მოძრავი კვების ობიექტი. დღეს აქ ვართ, ხვალ სხვა.